უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონი და საქართველოში მიმდინარე მოვლენები განხილვის თემა ვილნიუსში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის კომიტეტის შეხვედრაზე. კომიტეტის წევრებმა იმსჩელეს დოკუმენტთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნაზეც. ვილნიუსში იმყოფება ხალხის ზალის წევრი დეპუტატი ეკა სეფაშვილი კომიტეტზე ვიდეო მიმართვისას ისაუბრა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. I am honored. Thanks President and გვაწუხებს რომ შიდა და გარე აქტორებმა განახორციელეს აღნიშნული კანონის სტიგმატიზება, ასევე ის რომ შეიმჩნევა სწრაფი დასკვნების გამოტანის ტენდენცია. დასაწყისიდანვე კანონს მიაწებეს რუსულის იარლიყი. სინამდვილეში რუსული კანონი არის მადისკრედიტებელი პოლიტიკური მეტაფორა, რომლის მიზანია კანონმდებლობის სტიგმატიზება და საზოგადოებრივი მღელვარების გამოწვევა. სინამდვილეში ეს ვინმეს მოსწონს თუ არა, სხვა საერთაშორისო ანალოგები ბევრად უფრო მკაცრია. ვინაიდან მათი სამართლებრივი ჩანაწერები უფრო ხისტია ვიდრე ქართული ვერსიის. უფრო მეტიც, ქართულ კანონმდებლობაში არ არსებობს უცხოური აგენტის ფორმულირება. სანაცვლოდ გამოიყენება ტერმინი უცხოური ძალის ინტერესის გამტარებელი ორგანიზაცია. გაუგებარია, რატომ შეიძლება იყოს გამჭვირვალობა არადემოკრატიული ან არაევროპული. შესაბამისად, ჩვენ დავძლევთ საქართველოს პრეზიდენტის ვეტოს აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით. საქართველოს წინააღმდეგ დეზინფორმაციის გავრცელება ჩვენთვის ახალი არ არის. დეზინფორმაციის ერთ-ერთი ასეთი გამორჩეული მაგალითი იყო ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის სისხლის სამართლებრივი დევნა. პუშინ ადამიანის უფლებების ევროპულმა სასამართლომ დაასრულა ყველანაირი სპეკულაცია მის ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პატიმრობასთან დაკავშირებით. აღნიშნული მითი არაერთხელ იყო ნახსენები სხვადასხვა ორგანიზაციის და პოლიტიკოსის რეზოლუციებსა და განცხადებებში. 2022 წელს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამაც კი მიიღო 2463 რეზოლუცია, სადაც ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე სააკაშვილი მოხსენიებულია როგორც პოლიტიკური პატიმარი. შესაბამისად, არ იყო გასაკვირი, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გუშინდელმა გადაწყვეტილებამ ფარდა ახადა მითებსა და დეზინფორმაციას სააკაშვილის და მასთან დაკავშირებული ყველა მსგავსი რეზოლუციის შესახებ. დრომ ნათლა დაჩვენა ეს ფაქტი, რომ აგრესიული დეზინფორმაციის კამპანიების მიუხედავად საქართველო და მისი ინსტიტუტები ძლიერდება დემოკრატიული კონსოლიდაციის გზაზე. პირველ რიგში მინდა გამოვხატოთ ჩემი მადლიერება, რომ დაინტერესებული ხართ საქართველოსში განვითარებული ამბებით და წუხართ ჩემს ქვეყანაზე. ჩვენ ვაფასებთ მსგავს ქცევას ჩემი ქვეყნისადმი, მაგრამ ნება მომეცით აგიხსნათ გარკვეული დამოკიდებულებები, რომელიც არ შეესაბამება სიმართლეს. მაგალითად, ვენეციის კომისიამ განაცხადა, რომ არის ორი სახის კანონი. პირველი არის ლობიზმი, ფარას მსგავსი და მეორე არის უცხოური გავლენა. მაგრამ ნება მომეცით შეგახსენოთ, რომ როდესაც ფინანსური ნაკადი და ფინანსური დაფინანსება მოდის უცხოეთიდან და არა ქვეყნის შიგნიდან, ეს ყოველთვის სიტყვას უცხოურ გავლენას, ისევე როგორც ჩვენ ყველამ ვიცით, თუ ვინც იხდის მუსიკასაც ის უკვეთავს. და ეს არის შემთხვევა, რაც გსურს, რომ იყოს უფრო გამჭვირვალე, რადგან ქართულ ხალხს აქვს უფლება იცოდეს, თუ ვინ დგას ამ არასამთავრობო ორგანიზაციების უკან და რა სახის აქტივობებს აფინანსებენ ისინი. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც მსგავსი უცხოური ფინანსები მიედინება არასწორი მიმართულებით პოლიტიკურ პარტიებში და ეს არის პირდაპირი ჩარევა პოლიტიკურ პროცესებში, რადგან საქართველოში ჩვენ ვნახეთ შემთხვევები, როდესაც პოლიტიკური პარტიები ყალბენჯევებს არსებენ და იღებენ ფულს უცხოეთიდან. ჩვენ ვცდილობთ თავიდან ავირიდოთ სიტუაციის მსგავსი განვითარება. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. დიახ, შეგვიძლია იქ წავიდეთ. პრეზიდენტო, თქვენ არ უნდა წახვიდეთ იქ მარტო ან მხოლოდ გენერალურ მდივანთან. გენერალური მდივნის მოადგილესთან ერთად. წაგვიყვანეთ ყველა თქვენთან ერთად. კომიტეტის წევრები, საიდანაც ვფიქრობ, ბევრი ჩვენგანი მზადაა წამოვიდეს სათავისაუბროდ. ქართველი ხალხი ამას იმსახურებს. შემდეგში სანქციები, შემდეგში ძალა. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ივანიშვილს და ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებას, რადგან სამწუხაროდ ის ქართული არ არის. რომეთად რუსულ ოცნებას გავს, მიუღებელია რასაც აკეთებენ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა მხარი დაუჭიროთ ქართულ ხალხს. მინდა მივმართო ქართველებს. I want to address Georgian people. Dzirpaso megobrebo, dzirpaso dzmebo. Საქართველოს გაუმარჯოს, ქართველებო, irdzolet ta visu plebi viscis. ჩვენი პრეზიდენტის მოთხოვნით ვენეციის კომისიამ სამშაბათს გამოსცა სასწრაფო დასკვნა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. აზრი მკაფიო იყო და ეს დღესაც მოვისმინეთ. კანონი უნდა გაუქმდეს. კომისიამ დასკვნა, რომ კანონის ფუნდამენტური ხარვეზები სერიოზულ უარყოფით შედეგს გამოიწვევდა შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებაზე, ასევე პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის, საზოგადოებრივ საქმეებში მონაწილეობის უფლებასა და დისკრიმინაციის აკრძალვაზე. ქართველი ხალხი ქუჩებში გამოვიდა და აჩვენა თავის წინააღმდეგობა.
მისა სალმებელია, რომ ჩვენმა პრეზიდენტმა და ევროპის საბჭოს გენერალურმა მდივანმაც გამოთქვეს თავიანთი კრიტიკული მოსაზრებები, მაგრამ ახლა დროა პირდაპირ მიუმართოთ საქართველოს ხელმძღვანელობას. მოვუწოდებ როგორც ჩვენს პრეზიდენტს, ასევე ევროპის საბჭოს გენერალურ მდივანს, ჩავიდნენ საქართველოში და უშუალოდ დაუკავშირდნენ პარლამენტის ხელმძღვანელობას და პრემიერ კობახიძეს. ჩვენ გვაქვს მანდატი ჩავერთოთ, როდესაც წევრი ქვეყნები არასრულებენ თავიანთ ვალდებულებას.